მოგესალმებით ჩემო სურნელოვანო მეგობრებო, მე ვარ გიგი, დღეს ჩემთან არის ჩემი მეუღლე ქრისტი, არა მხოლოდ დღეს, ხვალაც იქნება. დღეს ქრისტი შეაფასებს სუნამოებს უარესიდან საუკეთესომდე, ზუსტად იგივე პრინციპით, როგორც წინა ეპიზოდებში ნახეთ, არ ეცოდინება რა სუნამოს ტესტავს და ყოველი შემდეგი მათგანი ირჩევნება თუ არა წინამორბედს, ამას გადაწყვეტს ქრისტი. მზად ხარ? არა, კარგია. რადგან დაცხა საზაფხულო არომატებს შევაფასებთ და ისეთ სუნამოებს, რომელიც უფრო მეტად ცხელ ამინდებს უხდებოდა, იმენდია საინტერესო ვიდეო გამოვა. დალაიქება არ დაგავიწყდეთ და არხის გამოწერა. სატესტო სუნამო დავიღებთ ყველაზე ბიუჯეტურს და დავუპირისპირებთ აი ამას. უნდა შევადარო ერთმანეთს? ხო და რომელი გირჩევნება მაგას რა დაწვა. აი ეს მე ვარ. ეს იქნება რაღაც ძვირიანი უფრო და უფრო ძვირფასი სუნამო იქნება, მაგრამ ამის სუნი უფრო მომწონს. იმიტომ რომ ზოგადად ასეთი მარტივი და სუბუქი და ფრეში სუნამოები მომწონს. მე ეს მომეწონებოდა შენზე და შენ ეს მოგეწონებოდა შენზე. ეს მგონია. ხო, ანუ მე მას ვარჩევთ. კარგი. გაიმარჯვა Montblanc-ის Legend Spirit-მა, აჯობა Supremacy Silvers. იდეაში თანაბარი ფასის სუნამოებია, მაგრამ სურნელის DNM-ი ამას აქვს Aventus-ის, ამას აქვს Invictus-ის. ანუ თვითონ სურნელის პროფილი უფრო ძირადღირებულად გამოიყურება, ამიტომ აქ მართალი იყავი, კი ბატონო. ხო, Montblanc-ის ლიდერობს ორ სუნამოში. შემდეგი დავუპირისპიროთ შეადარე წინა სუნამოს. ძალიან განსხვავებულია. ამისგან. ეს უფრო კრემისებური ნაზი და საყვარელი სუნია. რომელი გირჩევნია? ეს იყოს. ახალი? შენ უფრო ძვირადღირებული სუნამო აირჩიე, რომელიც არის God of Fire. ძალიან პოპულარული ხილოვანი არომატია, მანგოს. სურნელი დაკრავს და თამაშებს, ტროპიკული არომატია, მოკლედ, ხო. ასენი ძალიან განსხვავებულია ერთმანეთისგან. იფიქრე მამაკაცურ სუნამოებს, ანუ კაცმა უნდა გამოიყენოს ეს სუნამო. მაგაზე შეგიძლია არც უფრო მეორე მოუხდება. შენ რომელი უფრო მოგეწონებოდა აბა მაშინ მაგის მიხედვით დავდავოთ. მოდი იყოს ახალი რაც მომწონს. მის რატო ვაგდებთ ამას? თან კიხილის და რაღაც გემრიელი სუნელი აქვს, მაგრამ თან უბრალოა და ეს რაღაცა ცოტა უფრო ძაფრია და პიკანტური თუ რაღაცა კიდე. ეს იყოს. Hermes-მა აჯობა Stefan Humbert Lucas, ეს არის Hermes-ის H24, ჩემთვის ერთ-ერთი საუკეთესოა Hermes-ის სუნამოებიდან, რაღაც მეტალური მასკის ბაზაზე აშენებული სუნამოა და ჩემს კანზე ძალიან კარგად ზის. სხვადასხვა კანზე მასკი სხვადასხვანაირად იშლება, თუმცა მე ძალიან მიყვარს ეს არომატი. რაღაც მომენტში შეიძლება მეც Hermes-ი ამერჩია, ვიდრე God of Fire, ჩემთვის God of Fire უფრო ახალგაზრდული ფემინური არომატია, თუმცა სახალისო და სახასიათო. შემდეგი სუნამოა ის. ძალიან ცნობი სუნი აქვს. რაღაცა ჩაის სუნი აქვს. Yes. არა, მოდი ეს დავტოვოთ. გიჩვენია. შენ უარი თქვი Le Personas 03-ზე, ეს უნდა გვაჩუქის, გამოგვიგზავნეს. და სპონსორი არა, მაგრამ კიდე 4 სუნამო აქვს ამათ, რომელიც უნდა გამომიგზავნონ და მოდი მეორე დუბლი კაი არ მინდა. ხო. ძალიან საინტერესო არომატი ჩაის ბაზაზე, ბოთლიც ლამაზია, სურნელიც ლამაზია, თუმცა Hermes-ი ლიდერობს. შემდეგი ეჭვი მაქვს ქრისტი ამაზე უარ სიტყვის. დურო თუა? არა, საზაფხულო სუნამოებში ვართ, დურო არ არის. ეს არის დუშგელი და საბანი რაღაც საპონი. აი ყველაფერია რაც აბაზანასთან ასოცირდება. საკმაოდ სერიოზულად. ძალიან ცუდია. მე ამოწეს ესეც სულამოები. ეს არის Less Liquid Imagineries სანქტი. ხოთა შორის ლუტაციაში დავტესტე Tom Ford-ის Boys Pacific თუ სწორად მახსოვს. აი ჩათვალეთ სანქტი არის სხვა ბოთლში. ძალიან მაგარი სურნელია Boys Pacific-იც, მაგრამ სანქტი აიღეს და ჩაასხეს თავიანთ ბოთლში. ლავანდა წაქვს მე მგონია რა? რაღაცა ლავანდა. ნუ რაღაც შუშხუნა, რასაც შენ გზნობ პორტოხალია.
ხომ არა საკმაოთან კომბინაციაში herbal ასოციაციას იწვევს. ამიტომ Tom Ford-ს მე არ ვერჩი, სულნელის ხარისხში, მაგრამ ორიგინალურობაში არა. Boy specific იყო, კიდე რომელი იყო Ode Ombrelezeri, რომელიც Rosendo Mateus სულნელია ამ baby cat-ის. Sancti ვარდება, მე რომ ჩემს რო გეკითხათ Sancti დარჩებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ რას ვიზამ. მოგწონს? ეს კარგია კი, მაგრამ იმ პირველს გავს. პირველი რო ავიჩი ეს. ხო? არა, ეს უფრო მამაკაცურია და ეს უფრო მომწონს. ეს მამაკაცურია, მაგრამ ეგ უფრო. აი, ბევრია ესეთი სურნელები. ისიც ამას გავდა და ძალიან ბევრი შეიძლება ესეთი შეგვხვდეს, ამიტომ ეს დავტოვოთ. გეთანხმები, ეს არის Lemal იმდენები, ძალიან სასიამოვნო აკვატიკური სურნელია, მაგრამ that's it. ორჩა. ანუ იმის იქით არაფერი არ ხდება. ეს უბრალოდ უკეთეს ნამუშევარია. დღეს გარეთ აიძინებ. იცი, რომელი? ახში გვაქვს. პორტალია. ეს არის პორტოხლის სუნამოა. და მე ძალიან მიყვარს ასეთი სუნამოები. რომელი ბოთლიება? სტაფილოსფერი ბოთლია. ისე. ძალიან სახალისო არომატია. ხო, აი კევსაც მოგაგონებს რაღაცა. პორტოხლის ის არის ფანტას ასოციაცია არის. ფანტა პორტოხლის ყარელია. კამპეტები. ძალიან ისეცუნია. ხო და აი სხვადასხვა ვერსია და არა. სხვადასხვა კატეგორია ისეთი. ძალიან აუზე. ხო და ამიტომ ვერსია და არა ძალიან. ხო არის. უბრალოდ ეს მიყვარს, შემიყვარდა. მარე დავტოვოთ. და ასეთაც ძალიან ბიუჯეტური სუნამოა. თუმცა საყვარელია. შემდეგი სუნამო აბა თუ ჩამოვარდება Hermes. ესეც გვაქვს სახლში. ესეც განსხვავდება ამისგან რა და მაშინ ერთი კატეგორიიდან არის. ანუ საზაფხულო სუნამოებია ყველა რა და ახლა მე ვარ გადაცემის წამყვანი, ჩემი არხია გააკეთე შენი არხი და იქ დაალოგი შენ გეყოს. აი, ერთს რო არ მივეჯეჭოთ ეს დავტოვოთ მოდი. ანუ უფრო მეტად მოგწონს თუ ხათრის გამო? არა მომწონს ეს ტრანსფერ. ეს არის Ex Nihilo Blue Talisman. ფასიც ისეთია, ყველაზე ძვირიანი და ხარჩეული. კი. გამოგდის ეგ. ეს უფრო ესე თანაბრად მიდის და ეს სურნელი აქვს და ამაში ეს ფენა იგრძნობა სურნელი. რაღაცა ჯერ სხვა სუნი მოდის, მე კიდევ სხვა. რომელი მოგწონს? ეს დავტოვოთ. ახლა ეს დავტოვოთ. ეს არის Bond Lafayette Street, იდეაში მთლად საზაფხულო სუნამო არ არის, მაგრამ ცხელამინდებს, თბილამინდებს უხდება. ეს არის უნივერსალური სუნამო, რომელიც ნებისმიერ სეზონს, ნებისმიერ სიტუაციას ფარავს. ეს არის ვანილის, ვაშლის, ხეების კომბინაცია, საკმაოდ მამაკაცური, პროფესიონალური, საოფისეთ შესაფერისი არომატია, საკმაოდ მაღალი კლასის. Bond's Lafayette Street, რა? ფასებში როგორ? ფასებშიც კარგად ხარ რა, ანუ ბიუჯეტურები არ აგირჩევია საერთოდ. ეს ვიცი. აბა. ეს არის კირკე, ხო? კირკეს გავს ძალიან. კირკეა. რომელი გიჩვენე? რა ვქნათ იცი? რადგან მამაკაცთვის ვირჩევთ სუნამოს ეს დავტოვოთ. მაგრამ ზოგადად კირკე ძალიან მიყვარს და ჩემთვის რომ ამირჩია, კირკეს ავირჩევდი. ძალიან მომწონს ყველა სეზონზე, ყველანაირად ყოველთვის. ეს დავტოვოთ. ეს კირკე არ იყო, ეს იყო Amberwood-ის Gold Edition. კირკეს ბიუჯეტური ალტერნატივა, რომელიც კირკეს ჯობია. ძალიან გავს. უფრო ეს გავს Sergio-ის erba puras. კირკე ცოტა ისეთია. სუხე. ხო, მაგრამ აი ეს უფრო ფრეშია. ესე დაყნოსვით ესეც გავს. კი, ახლა პირველ შეხებით კი. Hi, მოკლედ ჩვენი გამარჯვებული გახდა Bond's Lafayette Street. Bondi გავიდა პირველზე. ეს იყოს შემდეგი და ეს. ხო, მოკლედ ასე გამოიყურება ჩვენი სია. პირველი Bond's Lafayette Street. შემდეგ არის Ex Nihilo's Blue Talisman, Hermes-ის H24, Stefan Humbert Lucas-ის God of Fire, Montblanc-ის Legend Spirit, Nordstock Quatre, Paris Corneris, Alara Main-ის Amberwood Gold Edition, Le Personas
03 აფნანის სუფრამესი სილვერი JPG-ის In the Navy და Leslie Kidd Imaginaries-ის Sancti, რომელიც დღევანდელი ჩემი არომატი იქნება. აბა ის ხარ. რამდენად კმაყოფილი ხარ? მე ძალიან. ეს დავტოვებთ. კი ბატონო, მშვენიერი. მოკლედ, თუ მსგავსი სტილის ვიდეოები მოგწონთ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, ძალიან ახლოს ვართ 3000 გამომწერთან, რაც საერთოდ არაფერს არ ნიშნავს იდეაში. მაგრამ მაინც თვალს უხარია. 5000-ზე როცა ავალთ, მე რა ვქნათ 5000 გამომწერს. ნამცხვარი ვიყიდოთ და ჩავაქროთ ცენტრში. კი, ეგრე ვქნათ. დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, სადაც ქალბატონები შეაფასებენ მამაკაცის სუნამოებს. ბრმად, ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვიდა, ეგეც და თვალი ადევნეთ სიახლეებს. კარგად ბრძანდებოდეთ და მომავალ შეხვედრამდე.